სა თბილისზე ვლაპარაკობთ, აი თბილისი ყველა იცოდეს ხოხობის ისტორია. სინამდვილეში თბილისი იყო გაძლიერებით მანამდე უკვე არსებობდა როგორც დასახლებული პუნქტი და აი ესეც მნიშვნელოვანი მაგრამ დას მოუყვებით თბილისზე ხო? თბილისი აქ ორი ისტორია, აქ ლეგენდა და აქ რეალური ისტორია. ჩვენ გვაქვს აქ მესამე საუკუნის არქეოლოგი გათხრათ უკვე აბანოები იყო. ანუ ის აბანო თუ არის ბასეინი, ხო, აუზი ბოდიში მოსარგებლობა. ხო, აქ დასახლებული პუნქტი იყო. მე-4 საუკუნეში ჰქონდა პიტიახშის რეზიდენცია. ანუ უფრო სპარსელები აკონტროლებდნენ მცხეთას, თქვა ქართველები. Ну, ბევრი ის იყო. ვახტანგ გორგასალმა ეს ქალაქი კი არ დაარსა. არამედ განავითარა, ან მიაქცია მეტი ყურანდღევანა, მაგრამ ეხლა ხანდახარ როცა არა რა სამ ანუ სათეგარი რომ სამწუხაროდ ბერმა არის ის თავისი ჩვენ ისტორიას არ ვიცნობ კარგად.